آخر تلیر تلیر رزقات از درود خانی من فرمتات میبر شن پتارتا شن شاویت میز بچکی اکتتری شوبلی سری توالب گیشویس بری مغنه میواردیس شن تیته بی میخوار سوری پتارا تاتی وی چی رو گر میخوار ادنو شخه بازمات وی چی رو گر میخوار کم اوتک ملینیت شنی گو چنو بپی سیخمه سوری سیما خرشه მე დარდიც მიყვარს შენი შენი ღიმილიც მათო მე ცრემლი მიყვარს შენი შენი კისკისი მათობს მე შუქი მიყვარს შენი რა არის მისი პასი მე ჩრდილიც მიყვარს შენი მზის დაბმანეც მსგავს მიყვარ ხარ ძლიერ ძლიერ წვავს შენი ტრფობი ზარი მიყვარ ხარ ძლიერ ძლიერ თენი გრძნობით და ძალით ხამით შემთახარ სიზმრად ფიქრში შემთახარ დღისით გულის ცქერის ხმა მესმის შენი ხმა არის ისიც მიყვარ ხარ ძლიერ ძლიერ მიყვარ ხარ ცხადა მალვით როგორც არობდეს არვინ არ ხვარები არის ეს სიკვდილს უდრის თითქმის ეს შეუძლოა თითქმის